სიმართლე გითხრა, წონის პრობლემა ხშირად ცოდნის კი არა, დისციპლინის ნაკლებობაა. შიმშილი, უარი ტკბილზე, დროებითი დიეტები ეს ყველაფერი უკვე მოძველებულია. ადამიანები, რომლებიც რეალურად აკონტროლებენ საკუთარ სხეულს, სხვა წესებით მუშაობენ. ისინი ახდენენ წონის კორექციას, ისინი მართავენ საკუთარ ორგანიზმს და აქ იწყება განსხვავება. სხეული წვავს ცხიმს, არა კუნთს, ქრება ქაოტური შიმშილი, ტკბილზე დამოკიდებულება სუსტდება, ფორმა იცვლება, არა უბრალოდ ციფრი სასწორზე. ეს არის სტრუქტურირებული მიდგომა, არა შემთხვევითი დიეტა. და ყველაზე მნიშვნელოვანი, შედეგი რჩება. მე არ გთავაზობ უბრალოდ პროდუქტს, მე გთავაზობ სისტემას, პლუს პირად კონტროლს პროცესზე. ზუსტად გაწერილი ნაბიჯები, კვების სწორი ჩარჩო, წყლის ბალანსი და შენი შედეგის მართვა. თუ მზად ხარ სხეულის კონტროლი აიღო საკუთარ თავზე, მომწერე კონტროლი. თუ არა, შეგიძლია გააგრძელო იგივე წრეზე ტრიალი. გააზიარეთ, რათა მიიღოთ მეტი ინფორმაცია მსგავს თემებზე.